German homelos, I drink coffee and I know things. მე-16 ეპიზოდის სიტყვა არის არსეული. მარტოეულის შეცვლილი ვერსია, თუმცა სხვა მნიშვნელობით. ეს არის სამი სიტყვის შერწყმისა და მიღებული შედეგის გაცხრილვისგან მიღებული ტერმინი, ერთადერთის, გამორჩეულისა და თავის. ადამიანი, რომელიც იმდენად გამორჩეული, განსხვავებული და განუმეორებელია, რომ ამხელა მთლიან სამყაროში მისი მსგავსი არავინ მოიძებნება. ესე იგი სრულიად ერთია, ეულია. ვერავის მიამსგავსებ, ვერავის შეაგერევა და მრავლობითი ფორმა უბრალოდ არ აქვს. რატომ იმსახურებს ეს ტიპაჟი ამხელა ყურადღებას, რომელიც თავის მხრივ, რა თქმა უნდა, ტიპაჟი საერთოდ არ არის, რადგან მეორე მისნაირი მართლა არ არსებობს. რისთვის საჭიროებს ამხელა ხაზგასმას და მისთვის ახალი სიტყვის გამოგონება აწყობას. არსეული იმითია განსაკუთრებული, რომ მას ეს ყველაფერი მოსწონს, ანუ გააზრებულად გამორჩეულია. და ეს ფაქტი იმდენად იამაყება, რომ რაც აქვს ეს უნიკალურობა, მთელი ძალით ცდილობს, რომ უფრო მკვეთრი და ხაზგასმული გახადოს. ცდილობს თავისი ინდივიდუალიზმი მაქსიმუმამდე აიყვანოს. გამორჩეული ჩაცმის სტილი კი აქვს, გამორჩეული მუსიკალური გემოვნებაც კი აქვს, კინოგემოვნებაც, გატაცებებიც, კვების რაციონით, სამკაულებს შეიძლება საერთოდ თავად ქმნიდეს, მაგრამ აი ამ გარეგანი ერთადერთობით არ და ვერ კმაყოფილდება. იქმნის გამორჩეულ გაბრაზების გამოხატვის ფორმას, სიყვარულის გამოხატვის ფორმას, გამორჩეულს, ვინმეს დასჭა თუ სურს, ესე კი არ სჭის პირდაპირ და ჩვეულებრივად, არამედ ისეთ დასჭას იგონებს, რომ დასასჯელი ვერც კი იაზრებს, რომ ისჯება და ვისგან ამას ხომ საერთოდ ვერ იგებს და ვერ იაზრებს. იყალიბებს საუბრის, სიარულის და ყველა სხვა ქმედების თავისებურ მანერას. მარტივად და მოკლედ რომ ვთქვათ, არსეულს სურს, რომ ისტორიაში ერთიც კი არ მოიძებნებოდეს მისი მსგავსი ადამიანი, რომელსაც შეადარებენ. ეს არის ადამიანი, რომელსაც ეამაყება თავისი განსხვავებულობა და გამორჩეულობა. და მას რამდენადაც შეუძლია უფრო მეტად ამკვეთრებს და ხაზს უსვამს.